რეკლამას რო აკეთებდით, რო? არის გოგო რო გამოდის, რომ მე უნივერსიტეტში უფრო ვერაფერი განათლება მივიღეო. ვის მოუვიდა ჭკუაში რა? ვის აძლევ ხმას? 4 წელი უნივერსიტეტში ვიარე და მაინც გირჩისგან უფრო მეტი ვისწავლე, ამიტომ 36-ს გავაფერადებ. ჩვენი პარტია არა მარტო პარტია, არამედ საგანმანათლებლო პროექტი. ჩვენ გვაქვს უამრავი ლექცია ჩატარებული, თარგმანი გვაქვს გაკეთებული, ვიდეო კურსების, წიგნები გვაქვს ნათარგმნი, პოდკასტები გვაქვს ჩაწერილი, იაგოს გადაცემა ჩათვალეთ ისტორიის სახელმძღვანელოა, ნარკოპოლიტიკაზე გადაცემები საგანმანათლებლო, პოლიტიკურ ფილოსოფიაზე, ეკონომიკაზე. ჩვენ რო შეხედეთ ჩვენ YouTube-ზე ალბათ ერთი მესამედი ვიდეოების არის საგანმანათლებლო, ანუ ფაქტობრივად ჩვენ ვასრულებთ რაღაც როლს, რომ აი ხალხს რაღაცას ვუხსნით, რომ აი მაგალითად ეროვნულ ბანკზე, ან იქ რა ვიცი, განათლების სისტემაზე, ჯანდაცვაზე სტატიები გვაქვს დაწერილი, უზარმაზარი პოსტები სხვადასხვა სახის, ასეთი, ისეთი და იმ რეკლამის შინაარსი ეს იყო, რომ ჩვენ უნივერსიტეტებში ისე იმდენად არაფერი არ ხდება, იმდენად დეგრადირებული უნივერსიტეტები, რომ საბოლოო ჯამში ადამიანი რომ ჩვენ YouTube-ს გაეცნობა, პირველად მეც ისწავლის, ვიდრე საშუალო სტატისტიკურ უნივერსიტეტში.